სოციალური მუშაკები სოციალური ცვლილებებისთვის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში. ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში საგრანტო კონკურსის პრეზენტაცია გამართა. საგრანტო კონკურსის მიზანი ადგილობრივი სამოქალაქო ორგანიზაციების მხარდაჭერა, რათა მათ შეძლონ ჩაერთონ სოციალურ რეფორმებში და გააძლიერონ ოჯახების სოციალური დაცვისა და მათი მხარდამჭერი მომსახურებები. ასევე დაიხვეწა სოციალური მუშაობის პრაქტიკა. პრეზენტაციას სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დაინტერესებულმა ორგანიზაციებმა და პირებმა განაცხადების შესატანად და ყველა სხვა დამატებითი ინფორმაციისთვის უნდა ეწვიონ ვებგვერდს gas.g. საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაცია აცხადებს საგრანტო კონკურს ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, რომლებიც მუშაობენ ოჯახის გაძლიერების პროგრამებზე. თქვენ ბავშვთა კეთილდღეობის რეფორმა მიმდინარეობს, როგორც ისეთ ქვეყანაში, მაგრამ რეფორმის ყველაზე სუსტი რგოლი მაინც რჩება ოჯახის გაძლიერების პროგრამები და ადგილობრივი ორგანიზაციები, რომლებიც ფოკუსირებულები არიან აი ამ კომპონენტზე, სურთ კიდევ უფრო გაძლიერდნენ და უფრო მეტი რესურსი ვთქვათ ამ მიმართულებით მიმართონ თავიანთ როგორც ადამიანებს, ანუ რო თქვათ ისე ფინანსური, აი ამაში რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ადგილობრივ ორგანიზაციებს და ამავე დროს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი არის ასევე სოციალური მუშაობის გაძლიერება რეგიონებში.